ტრაგედია ენგურის ხეობაში, გარდაცვლილი 4 ადამიანი, შეზღუდული გადაადგილება, ყოველდღიური საჭიროებები და ყოფა ცხოვრება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ამ საკითხებზე ჩვენ ახალგორელ აქტივისტ თამარ მეარაყიშვილს ვესაუბრებით. მოგესალმებით, ქალბატონო თამარ, დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. სანამ უშუალოდ ვისაუბრებთ კონკრეტულად ოკუპირებულ ახალგორში არსებულ რეალობაზე, ძალიან მნიშვნელოვანია გამოეხმაუროთ ტრაგედიას და დაღუპულ ადამიანებს ენგურის მდინარეში. ჩვენ ამ ტრაგედიის შემდგომ კვლავ მოვისმინეთ საჯარო განცხადებები სამძიმარი ოჯახების მიმართ, ასევე სხვადასხვა მედია საშუალებით გაშუქდა და გაჟღერდა ინფორმაცია, რომ ეს არ ყოფილა პირველი შემთხვევა, როდესაც ოკუპირებული ტერიტორიებიდან ადამიანები შემოვლითი გზით ცდილობდნენ შემოსვლას და ან დაზიანებით, ან გარდაცვალებით დასრულდა. ბუნებრივია, პანდემიამ არსებული რეალობა უფრო მეტად დაამძიმა. უშუალოდ თქვენ რა სახის ინფორმაცია გაქვთ მსგავსი ფაქტების შესახებ და როგორ აისახა კონკრეტულად პანდემია, არსებული ჰუმანიტარული კრიზისი ამ შემთხვევებზე? მადლობა თქვენ დაინტერესებისთვის ინტერვიუსთვის. პირველი, მეც მინდა ვისარგებლო შემთხვევა და მიუსამძიმრო ამ ადამიანების ოჯახებს. ჩვენთან გზა არის დაკეტილი 2019 წლის სექტემბრიდან და ბუნებრივია, ადგილობრივებიც იყენებენ ხოლმე შემოვლით გზებს. გუშინ დავწერე კიდეც, რომ ჩვენ ტყეები გვაქვს, ჩვენთან მდინარეები არ არის გადასასვლელი და ბუნებრივია, თევზე სიარულსაც აქვს თავისი სიძნელეები, გზები გამოუყენებიათ როგორც ავადმყოფის გასაყვანად, მომაკვდავი ადამიანის გასაყვანად, ასევე წამლის შესაძენად, საყიდლებისთვის, სხვადასხვა პირადი საჭიროებებისთვის. არც ვიცით, როდის დასრულდება ამ მდგომარეობაში ცხოვრება. განცხადებები, რაც თქვენ ახსენეთ ხელისუფლების მხრიდან, მე ამაზე მეც ნამდვილად არ ველოდი. ჩვენთან 40 ადამიანზე მეტი გარდაიცვალა ჩაკეტილი გზის გამო, მხოლოდ იმიტომ, რომ მათ არ მიეცათ თავის დროზე მკურნალობის საშუალება და ხელისუფლებას უკვე წელიწადი და 7 თვეა სხვა გარდა განცხადებებისა, რომლებიც ძალიან ჰგავს ერთმანეთს, გუშინდელი, იმის წინანდელი, ჩვენი რაიონის ცხოვრებთან დაკავშირებით გაკეთებული, აი არ განსხვავდება არაფრით და მხოლოდ განცხადებებით მდგომარეობა არ მსუბუქდება. ძალიან ბევრი საჭიროება ახსენეთ თქვენც და ისიც ახსენეთ, რომ უკვე წელიწად ნახევარზე მეტია კონკრეტულად ოკუპირებულ ახალგორთან მისასვლელი, გამოსასვლელი გზები არის ჩაკეტილი. თებერვალში გაიხსნა მხოლოდ ერთი ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტი და ძალიან ბევრი საჭიროება არის მოსახლეობისთვის, იგივე წამლები, სამედიცინო დახმარების მიღება, საკვები, განათლებაზე ხელმისაწვდომობა და ასე შემდეგ, მთელი რიგი ბარიერები შეიქმნა. გარდა ამისა, შეზღუდულია, როგორც უკვე აღნიშნეთ, გადაადგილება. აი, რა სახის სირთულეები გამოიკვეთა? თქვენ ნაწილობრივ უკვე დაიწყეთ ამ ფაქტებზე საუბარი, უფრო მეტი რომ გვითხრათ, მაგალითები და შემთხვევები. ოჯახის წევრები გვენატრება, ჩვენი ოჯახის წევრები, ჩემი ოჯახი, მე და ჩემი ქალიშვილი ვართ და სხვადასხვა მხარეს ცხოვრობთ და ვერ ხვდებით ერთმანეთს უკვე წელიწადი და 7 თვეა. თებერვალში, რომ გზა გაიხსნა 2020 წლის თებერვალში, პენსიონერებისთვის, მხოლოდ ერთი კატეგორიისთვის გაიხსნა, იმის შემდეგ უკვე გასული წლის დეკემბრიდან დღემდე შეღავათები არის დაწესებული გარკვეული კატეგორიებისთვის, ძირითადად ეს ეხება ავადმყოფებს, ქრონიკულ ავადმყოფებს, ან უბრალოდ თუ ჩივილი აქვს ადამიანს, რომ მას სჭირდება თბილისში ექიმთან ვიზიტი. ეს ყველაფერი მივახციეთ ჩვენ ადგილობრივმა ადამიანებმა. ხელისუფლების როლი და წილი აქ არ არის არანაირი. მეცაც გეტყვით, უკვე 2 თვე მუშაობდა აღნიშნული შეღავათები, მოქმედებდა შეღავათები და შერიგების მინისტრმა დაახლოებით ერთი თვის წინ, თუ სამი კვირის წინ გააკეთა განცხადება, რომ ხელისუფლება მუშაობთ, რომ მძიმე ავადმყოფები გადმოვიდნენ დაბრკოლების გარეშე და ამ დროს ადამიანს თუ კბილის ამოღება უნდა, კბილის ამოღება რო უნდა, ისეთი ადამიანიც უკვე 3 თვეა გადის აქედან. აი, ეს არის ხელისუფლების კომუნიკაცია და ხელისუფლების პასუხისმგებლობა.
გადა ოჯახის წევრებთან ურთიერთობისა და შეხვედრისა არ მოგვეცა ახლობელი ოჯახის წევრებთან დაკრძალვაზე გამომსამშვიდობებლად წასვლა. ან აქედან იქით, ან იქედან აქეთ. შვილებმა დედები დაკრძალეს ისე, რომ ვერ დაესწრნენ. ცოლს ქმარი მოუკვდა, ვერ დაესწრო ქმარცოლი და ასე შემდეგ. რაც ყოველდღიურობა არის, გაზრდილი ფასები, ძალიან გაზრდილი ფასები, დეფიციტი მედიკამენტების გარკვეული სახის, რომელიც აქ არიშოვება. ამ მდგომარეობაში და ამ რეჟიმში ვცხოვრობთ, ყოველდღიურობა არის ეს. და ჩვენს თვალწინ იცლება რაიონი, რომელიც განახევრებულია და დღეს, მაგალითად, აი 3 თვის განმავლობაში კიდე უფრო საგრძნობლად შემცირდა მოსახლეობა, რომლებიც მიდიან თბილისში სამკურნალოდ ან სხვა საჭიროებისთვის. კვირაში დაახლოებით 15 ადამიანი მაინც ტოვებს საქაურობას და უკან სამწუხაროდ შემოსვლაც რთულია და ძალიან ბევრიც არ იჩქარის უკან დასაბრუნებლად და არის თაი თითქმის ცარიელი არის დაბა. არ გვისმენს, ხელისუფლება არ გვისმენს, არ გველაპარაკება, იქნებ ჩვენ ვიცით. და ყველაფერს, ყველანაირ პასუხისმგებლობას იცილებს და აკისრებს რუსეთს. ქალბატონო თამარ, აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. 30 მარტს დაიწყეთ შიმშილობა, ითხოვდით და კვლავ ითხოვთ საჯარო ინფორმაციის მიღებას იმის გასარკვევად, თუ რას ხმარდება თანხა, რომელიც საქართველოს ბიუჯეტიდან ახალგორის საავადმყოფოს ანგარიშზე ირიცხება. რამდენიმე თვეა უკვე ამ ინფორმაციის მიღებას ცდილობთ და შემდეგ უკვე პროტესტის რადიკალურ ფორმას მიმართეთ. საინტერესოა, რაც შიმშილობა დაიწყეთ, იყო თუ არა უფრო მეტი კომუნიკაცია უშუალოდ თქვენთან, შეძელით თუ არა შესაბამისი ინფორმაციის მიღება ამ საკითხის გარკვევას. რასაც მე ვითხოვ, ეს პირველ რიგში უნდა იყოს ხელისუფლების ინტერესი, რომ თუ კი შენ ჩვენთვის აკეთებ, მოიფიქრე რაღაცა საშუალება დახმარების და ეს არის ჯანდაცვის მიმართულება ამ შემთხვევაში, მაშინ კონტროლის საშუალებაც უნდა გქონდეს და ინტერესი პირველ რიგში. საქართველოს ხელისუფლება აფინანსებს ახალგორის საავადმყოფოს, კიდევ ჩვენს რაიონში წინაგარას საავადმყოფოს, როგორც მე მთავრობის დადგენილებიდან ამოვიკითხე, ლარგვისის საექიმო ამბულატორიას. ამ ჯანდაცვის მიმართულებით ვიცით, რომ აფინანსებს გარკვეულ ორგანიზაციებს, თუმცა ეს თანხა ჩვენამდე არ აღწევს. საავადმყოფოს, კონკრეტულად ახალგორის საავადმყოფოს ყავს დირექტორი, რომელიც წლები არ ცხოვრობს აქ და ბუნებრივია, თქვენ შეგიძლიათ ახლა ახალგორში საავადმყოფო მართოთ? მე ვკითხულობ, მე ვარ ადამიანი იმ ძალიან მცირე რაოდენობა შორის, ვინც აქ ცხოვრობს, აქ ვინც ცხოვრობს, ყველას აქვს დევნილის სტატუსი, კოტეჯი, კომპენსაცია, ანუ ის ადამიანები, ვინც წეროვანში ცხოვრობენ, ხო? ის ადამიანები აქ ცხოვრობენ რეალურად. მე არ მაქვს არანაირი ასეთი დახმარება და რაც შემოსავალი მაქვს, მე ხელფასი არ მაქვს, ისი არ მაქვს, არ მაქვს არც სოციალური დახმარება და როცა მე დამჭირდება ჯანმრთელობისთვის, უნდა მივიღო სახელმწიფოს დახმარება, ხო, აქ. პირადად მქონდა ჯანმრთელობის მინისტრის, ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნიასთან პირად ტელეფონზე ვაწუხებდი და მისგან, აი ძალიან უბრალო, თავიდან მოსაშორებელი წერილი, შეტყობინებაც კი არ მიმიღია, რომ დავინტერესდებით, ან გითანაგრძნობთ, ან ასია საჭირო. ქართულ ოცნებას ასეთი მიმართულება აქვს, რომ წერე და იკითხე, ილაპარაკე და არ მოკისმენ. დაიღლები, ან უინტერესო გახდება შენი ბრძოლა. მე შემდეგ უფრო ეს მოთხოვნა და ეს პრობლემა რომ გამომეტანა საზოგადოებისთვის უფრო ყურად საღებად გადავწყვიტე მე შიმშილ, ეს ჩემთვის ძალიან მძიმე გადაწყვეტილება იყო. გადავდგი ეს ნაბიჯი, ვიფიქრე რომ შერცხვებოდათ, არ შერცხვათ, საერთოდ არავინ ამას არ მიაქცია ყურადღება, გარდა ჟურნალისტებისა, სამოქალაქო საზოგადოებისა და ჩემს ნაცვლად ინფორმაციას ახლა არასამთავრობო ორგანიზაცია გამოითხოვს, რომლის ხელმძღვანელის თხოვნითაც მე შევწყვეტე შიმშილობა.
საყურადღებოა თქვენი როგორც აქტივისტის ცხოვრება დევნა ოკუპირებულ ახალგორში. იყო პერიოდი, როდესაც დოკუმენტები ჩამოგართვეს, გადაადგილება ჰქონდათ შეზღუდული და დღეს არის კიდე მორიგი სასამართლო პროცესი ჩანიშნული. წინააღმდეგ 2017 წელს რამდენიცაც დაიწყო დევნა, სისხლის სამართლებრივი დევნა, ეს არის ჩემი აქტიურობა სამოქალაქო პოზიციების გაჟღერება თამამად. მე არ ვაჟღერებ იმას, რაც მათ უნდა, თან როგორც ისინი საუბრობენ. მე ვსაუბრობ ისე, როგორც არის აქ ადგილზე. სხვათა შორის ჩემი გაჟღერებული ინფორმაციები ხდება სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნებში, ანგარიშებში, როგორც ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტები, მძიმე ფაქტები. ზოგადად, როგორია სახელმწიფოს პოლიტიკა ოკუპირებული ტერიტორიებისადმი, იქ მცხოვრები მოქალაქეებისადმი, რეალური საჭიროებები რამდენად არის მათ დღის წესრიგში, რამდენად არიან დაინტერესებული და თქვენი შეფასებით როგორი ხედვა და სამოქმედო გეგმა უნდა იყოს? ნებისმიერმა ჟურნალისტმა, ვინც მუშაობს კონფლიქტების თემაზე, ან სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელმა, რომელიც მუშაობს ამ თემებზე, იცის ძალიან ძალიან ბევრი, ვიდრე და ბევრი ინფორმაცია აქვს, ვიდრე აქვს შერიგების სამინისტროს. თუ ფლობენ ინფორმაციას და მე ვცდები ვერ ვამჩნევ, მაშინ კიდე უფრო მეტი დანაშაულია, რომ აქვთ ინფორმაცია, როგორ ცხოვრობ ჩვენ და არაფერს არ აკეთებენ. არაკეთებენ ხშირად განცხადებებსაც კი. მე დაკვირვებული ვარ, განცხადებებს აკეთებენ, როცა ჟურნალისტები აკითხავენ და მიკროფონს უშვერენ. თუმცა ეს არის გამართლება, რომ გამოიჭირო სადმე მინისტრი შერიგების და კითხვა დაუსვა. იმიტომ რომ მათთვის არასასურველ, არაკომფორტულ ტელევიზიებში ისინი არ დადიან, სადაც მოულოდნელ კითხვებს დაუსვამენ. შერიგების სამინისტროს ცუდად მუშაობის პრობლემა არის ის, რომ არ იციან ჩვენი პრობლემები, არ გვესაუბრებიან, არ გვისმენენ და საერთოდ არ გვაღიარებენ. ადამიანებად არ ვთვლიან. როგორ შეიძლება გწერდეს ადამიანი ჩემს მდგომარეობაში, ადამიანი და ითხოვდეს, რომ მინისტრთან მინდა 10 წუთით გასაუბრება? ეს ჯერ მინისტრ თვითონ უნდა მოეფიქრებინა, რომ იქნებ ჩემგან რამე შეიძლება, იქნებ ჩვენ რამით დავეხმარო და გადავწყვიტო. და როცა მე ვაკითხავ, მაშინაც კი მეუბნებიან, უკვე არ ვიცი რა, აგვისტოდან არის ხო ეს მინისტრი? და მეუბნებიან, რომ მინისტრს აქვს დატვირთული გრაფიკი და ცხოვრებაში ვერ მოგისმენს შენ, არასდროს შენ არ მოგისმენს. და სადაც მე ვარ მიწვეული იმ გადაცემიდან გარბიან, სადაც კონფერენცია თუ შეხვედრა ზუმის, ვირტუალური შეხვედრები, იქაც კი ვერ იცლიან მოსვლას. სადაც მე არა ვარ, იქ მიდიან. როგორ შეიძლება თუ შენ ხარ მართალი, გაურბოდე ვიღაცა ადამიანის, ვიღაცა აქტივისტის კითხვას და თუ მე არასწორ კითხვებს ვსვავ, იქვე მაჩვენე, რომ ეს არის არასწორი და შენ ბევრს აკეთებ. ძალიან ბევრი საჭიროება და საყურადღებო საკითხი იკვეთება თქვენთან საუბრის დროს. წარმატებების თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა, ნახვამდის.